მინდა ყველა ძირითად საკითხს შევეხოთ იმასთან დაკავშირებით, რა ვიცით დღევანდელი მდგომარეობით. გარემოს ეროვნული სააგენტოს ეს პირველი შეფასება რაც იყო, შემდეგ იყო კიდევ მეორე ბრიფინგი. ახლა ვკითხულობ ამონარიცაკედან, ადგილი ქონდა კლდეზვავური მასის ჩამოსვლას, რომელიც ჩამოშლას, რომელიც დინამიკაში მოსვლის შემდეგ შეეჯახა მყინვარს, მოახდინა მისი გარკვეული ნაწილის ჩამონგრევა, რამაც შესაძლოა გამოიწვია მყინვარქვეშა დაგუბებული წყლების გადმოდინება, რის შემდეგაც წარმოქმნილმა ნაკადმა დიდი სიჩქარით დაიწყო მოძრაობა ხეობის კალაპოტში. ეს არის გარემოს ეროვნული სააგენტოს პირველი შეფასებიდან ამონარიდი. Ეს დებულება, ეს მსჯელობა სწორია? ფაქტობრივი ხასიათი ამის. აი მოდით ესე ბიოგრაფია მოვყვეთ ამ ამბის, როგორ დაიწყო პირველივე საათებში. სანამ ყველაფერი კარგად იყო, ანუ 16 ადამიანია მოყოლილი და ყველა კარგად არის, მაშინ იყო საუბარი, რომ წვიმამ გამოიწვია ეს პროცესი. ჩვენ ფიქრობდით, რომ პროცესი იყო გამოწეული მყინვარული აქტივობით. შემდეგ გამოვიდა სააგენტოს ეს დოკუმენტი, სადაც წერია, რომ კლდეზვავები და მყინვარის კომპონენტია, და აი აქედან უკვე დავიწყეთ ამ დოკუმენტის მიხედვით მოქმედება და ამ დოკუმენტის შესაძლო სუსტი წერტილების გამოვლენა და უფრო დახვეწა ამ სცენარის. რაც დღეისთვის ცნობილია, შეიძლება ხვალ საერთოდ წუთების დონეზე აღვადგინოთ, იმიტომ რომ სეისმური მონაცემების დამუშავება შეიძლება დასრულდეს უკვე ხვალ. ყოველ შემთხვევაში, რაც ეხლა ცნობილია, დაიძრა კლდეზვავური მასა. ეს არ იყო, როგორც ჩანს, განსაკუთრებულად ჩქარა მოძრავი, ბევრი მეტრ წამი სიჩქარით, მაგრამ განსაკუთრებულად ჩქარა მოძრავი სავარაუდოდ არ იყო. მას შემდეგ, რაც ეს შეეხო მყინვარულ სხეულს, მყინვარული სხეულიდან გამოთავისუფლდა იქ არსებული უკვე გამდნარ მდგომარეობაში წყალი, რომელიც ზედაპირზე არ ჩანდა, იმიტომ რომ როგორც ჩანს იყო თვითონ სხეულში და ფსკერისკენ თავმოყრილი, და ამ ეს წყალი დაეხმარა კლდეზვავურ მასას გადაადგილებაში, მაგრამ როგორც ჩანს ბოლომდე ვერ იარა ამ კლდეზვავურ მასამ, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდი სხვათა შორის აი გუშინ წინა გუშინ გაიხსნა წამყვანი კომპანიის საკმაოდ ძვირადღირებული მასალები, სატელიტური მონაცემები ჩვენთვის, ანუ სამეცნიერო საზოგადოებისთვის, და იქ ჩანს აი დეტალურად ყველაფერი 30 სანტიმეტრის დონეზე, რომ ეს კლდეზვავური მასა იქვე ახლოს გაჩერდა. ახლოს გულისხმობ ჩამ თავისთავად, მოდი ასე ვთქვა, თავისთავად ჯერ პირველი რაც მოხდა თქვენი აზრით და დაკვირვებით, ეს კლდეზვავური მასა წამოვიდა, მოწყდა ასე ვთქვა, დაეჯახა მყინვარს, ეს სწორია? ხო, მოწყდა და დაეჯახა მყინვარს, სწორია. იქ მყინვარს ქვეშ, ან მე თქვენ საუბრობთ პროფესიულ ენაზე, მე ვეცდები, რომ ასე გავამარტივო, ხო? ანუ ესე შევავსოთ ეს ამბავი. შემდეგ იქ არის, ვთქვათ, რაღაც დაფარული წყლები. კი. და აი ამ წყალმა უნდა ჩამოიტანოს ეს მთელი მასა ქვემოთ შოვში, ხო? აი ეს არის სცენარი, როგორც ეს არის სცენარი, მაგრამ ვერ ჩამოიტანა ამ წყალმა. ეგ არის სცენარი, მაგრამ აი დღევანდელი მონაცემებით უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ წყალმა ის მასა ვერ ჩამოიტანა. და რა დაეხმარა? უფრო მეტიც, ამ მასის ნაწილი საერთოდ იმავე ფერდზეა დარჩენილი, საიდანაც მოწყდა. დაახლოებით 1 კილომეტრია ამ მასამ და ის მასა გაჩერდა და მას შემდეგ მარტო დადასტურებულად ვიცით, რომ გამოსახულებებზე ესე ჩანს, რომ მყინვარი, რომელიც სტიქიამდე არის იქ დანაპრალებული და ბევრი სიცარიელით, სტიქიის შემდეგ ეს სიცარიელები არის ამოვსებული, ანუ ეს ნაპრალები არის ამოვსებული და მასზე არის განლაგებული. აი საინტერესოა, ესე იგი რაც სააგენტოს უწერია, კი ბატონო, ჩამოიშალა ეს კლდეზვავური მასა, იყო კონტაქტში მყინვართან, ხო ასეა? იქიდანაც წყალი გამოთავისუფლდა, მაგრამ აი აქ ამბობთ ახლა თქვენ ყველაზე საინტერესო, ამან ხეობაში და შოუში ვერ ჩამოიტანა ეს. აი ამ კლდეზვავური მასალის გადაადგილება ამ წყალმა ვერ შეძლო დიდი ხანი. რამ გამოახდინა გავლენა? აი სადღაც არის იქ. მაგიტო ამბობ, ხვალ მაგიტო გვექნება უფრო დეტალური უკვე მოცულობებითაც შეგველება საუბარი, მაგრამ აი ზოგადად რომ გითხრათ, რა სურათია, გარკვეული მანძილის გავლის შემდეგ ეს კლდეზვავური მასალა დარჩენილია ფერდზე და მოძრაობა გააგრძელა ძირითადად წყალმა. რომელიც მაშინ რაღაც მაშინ რა ჩამოიტანა წყალმა? აი გავაგრძელოთ. რომელიც მას შემდეგ რაც ჩამოვიდა უფრო ქვედა ზონებში, ჩეულებრივ მდინარის ხეობაში რო ჩამოვიდა, აი იქ დაიწყო უკვე
Cuarzopuli n-a cadis agroeba. Ești ასეთი რაოდენობის იყო, რომ მას შეეძლო ეს გამოეწვია? Scali, ho, aia e ghiho, e tip problema, am zis, didihani, aset cu tauibenit, intoro, am document ce ceria rom, show și da ile ca milion nahevari cuburi metri cuarzopuli masala, holo, tliana, jam și gaiara, show is gaulita, drion am de ce au ida huti milioni, da, e huti milioni, gaune, da, intoro, am șent hoși, huti milioni, șent hoși, milion cub zemeti, milion cuburi metri zemeti, scali, ho, sa ciro, da, arțet sistema și scali are teod. Magram, მოკლედ წყალი გჭირდება და საიდან მოვიდა ეს წყალი გჭირდება, მაგრამ ეგ იყო პრობლემა, რომ საიდან არის მილიონი კუბური მეტრი წყალი, მაგრამ თუ უფრო რეალურად შევაფასებთ ამ გადმოსახედიდან უკვე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ იქ 5 მილიონი კუბი არ ყოფილა, რომ საქმეში ჩართული იქ იყო ალბათ რამდენჯერმე ნაკლები. ეს საკმარისი იქნებოდა? ისთვისაც იქ მობილიზებადი წყალი საკმარისი იქნებოდა, კი. ხო, ანუ ყინვარიდან წამოსული ეს წყალი? ყინვარიდან წამოსული წყალი, ყინვარის საწყისი წერტილიდან წამოსული წყალი, ამ წყალმა გზაში სავარაუდოდ ააგროვა კიდე სხვა პატარ-პატარა დაგუბებებით და ყინვარის ზედა ფენის მოხსნით დამატებითი წყალი, რაც უკვე საკმარისია. ესე დაზუსტება, ანუ მე თვითონ ჩავამატოთ ასევე წვიმის ფაქტორი, იმიტომ რომ არ არის ეს კატასტროფულად დიდი მოცულობა. Magram, სადღაც გაჩერდა ეს ყველაფერი და მერე რაღაცა მოახდინა გავლენა. აი, გაჩერება არ ყოფილა. აი, ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ მან დოკუმენტში წერია, რომ სტიკის გააქტიურებიდან შოვამდე გავიდა 8 წუთი, ხო? რაც გულისხმობს, რომ გაჩერება არ ყოფილა. აი, დღეს უკვე დადასტურებულად ანუ ინსტრუმენტულად შემოწმებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნამდვილად ამ პროცესს დაჭირდა 8 წუთი, იმიტომ რომ სეისმური მონაცემებით გამოჩნდა ეს მოვლენა. აი, იცი რა მაინტერესებს, ამის ჩამოშლა რამ გამოიწვია? ეგ ძალიან კარგი კითხვა, რამ გამოიწვია ჩამოშლა. თვითონ ადგილი, სადაც ეს კტეზოვი დაიძრა, არის გეოლოგიურად ცოტა რთული, არა კომპლექსური, იმიტომ რომ არის როგორც ჩანს გამადნება, რკინის შემცველი გამადნება და ჩვეულებრივ სხვა ტიპის ქანი, ანუ ამ ორი ტიპის კონტაქტია. ერთი უფრო ადვილად ექვემდებარება ეროზიას, აი რკინა მაგალითად წყალთან მიმართებაში და ასე შემდეგ. Da, ai am teritoria ze țină țlebi da țină toiebi suratebi da ara martu aks me mezobel kheobashi suratebi da chans ro es patar patara mini chamoshlebi khteba kholme ubro ram gamoiçu es chamoshla akhla ese mashtabulat kho shedarabit mashtabulat chveni varaudit es unda iqos pirvel rikshi წლევანდელი ზაფხული, ანუ ის რომ სეზონურმა თოვლმა საკმარისი რაოდენობით ვერ მოასწრო გადნობა პირველი ზაფხულის პირველი ორი თვის განმავლობაში, ანუ დნობის სეზონის განმავლობაში, გამომდინარე შედარებით დაბალი ტემპერატურებისა. Თუმცა მას შემდეგ, რაც ტემპერატურამ ზრდა დაიწყო, ჰაერის ტემპერატურამ, ამ დაგროვებულმა სეზონურმა თოვლმა დაიწყო დნობა და უჩვეულოდ ბევრი წყალი გამოანთავისუფლა, ანუ წინა წლებთან შედარებით უჩვეულოდ ბევრი წყალი გამოანთავისუფლა. Ესე იგი, ერთი არის გამონთავისუფლებული თოვლისგან წყალი, მეორე არის წვიმები და როგორც ჩანს დამძიმდა ეს გამოფიტული კლდის მასივი, მასა და დაიძრა, ოღონდ აი ეს არ წარმოვიდგინოთ, ეხა ეს არ არის აი მოწყდა და თავისუფალი ვარდნი დაეცა და მტვერი, ხო მტვერია კიდე მნიშვნელოვანი მაგ. როცა საუბარია ადგილზე, სადაც წყალი ჯერ არ არის, ან თუ არის საუბარი ამაზე, რომ წყალი არ არის და ეს წყალი გზაში იქნება, იგივე ყინვარის გადნობის, ყინვარის ყინულის გადნობის და ასე შემდეგ, მაშინ უნდა გქონდეს ადგილზე მტვერი. წარმოიდგინეთ, 9.5 მილიონი მეტ კუბი კლდე ეცემა და მტვერი არ არის, ესე იგი ნიშნავს, რომ ადგილზე წყალი არის. არ ჩანს, არც ერთ სატელიტზე, არც იმ მაღალ რეზოლუციის სატელიტზე არ ჩანს, მაგრამ ადგილზე უხილავად წყალი არის. გამომდინარე იქედან, რომ მხოლოდ იმ ტერიტორიებზე იმ თოვლის აქვს ფერი შეცვლილი, რომელსაც უშუალო შეხება ქონდა ამ ნაკადთან. მისის ბადოლაშა, აი ხა საინტერესო რაღაც არის. ერთი მხრივ სწორი ამის ჟელობა ასე გამოდის, რომ ესე იგი კლდეზვაური მასა მოწყდა, ეს სწორია, მაგრამ აქედან არიწყება პროცესი. მე დასაწყისი სულ სხვა რამ არის, აი რასაც თქვენ ყვებით, რომ პროცესი მიმდის მანამდე, რამაც გამოიწვია კლდეზვავის მასის ეს მოწყვეტა. ხო, აქ არის ერთი მომენტი, აი ამაზე დაკვირვებას შეუძლია თუ არა
ჩვენ საფრთხე აგვარიდოს თავიდან. Თუკი ჩვენ ვუყურებთ მთელ იმ პროცესს და მიდის საერთოდ ამის მონიტორინგი, აი საინტერესოა ის შო მაგ ტერიტორიაზე, როდესაც ესეთი პროცესები მიმდინარეობს, თუ აკვირდება ამას ყოველდღიურ, რა ვიცი, შესაძლოა 24 საათიანი მონიტორინგი ჭირდება, მე არ ვიცი ახლა ეს სპეციფიკა ასე ზუსტად როგორც თქვენ იცით, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც პროცესებს აღწერთ, რამაც გამოიწვია ამ მასის რამაც შეამზადა ამ მასის ჩამოსვლა დროში გაწერილი, ხო? ხო. რაც ეხება მონიტორინგს, მარტო მონიტორინგი არა. ამ დღეების განმავლობაში მრავალი რუკა უნახეს საფრთხის შეფასების ამ ტერიტორიისთვის, სახელმწიფოს მონაწილეობით გაკეთებული დონორების არასამთავრობოების მონაწილეობით, მაგრამ სამწუხაროდ ვერცერთ რუკაზე დადასტურებულად ვერ ვნახე მდინარე ბუბისხალზე მყინვარიდან მომდინარე საფრთხის შესახებ ინფორმაცია. ზოგან არის აღნიშნული, რომ შოვი არის ზღვარცოფული ადგილი, ზოგან არის აღნიშნული, რომ შოვის შემდგომი ხევი არის ზღვარცოფული წყალმოვარდნა, მაგრამ უშუალოდ მყინვართან დაკავშირებული საფრთხე არსად აღნიშნული არ არის. არადა ეს საფრთხეები? არადა ეს საფრთხეები იყო, მაგრამ საიდან მოდის ეს პრობლემა? ეს პრობლემა მოდის იქიდან, რომ არ არსებობს ან არასაკმარისი მოცულობით არსებობს გლაციოლოგიური მონიტორინგი. ასეთი პროცესი, მყინვარული პროცესების დაკვირვება, როგორც ჩანს, არის არასაკმარისი. ჩავარდნა გვაქვს მრავალი. ანუ ყველაზე მნიშვნელოვან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვან კომპონენტი ეს არის გრძელვადიანი დაკვირვება, ასე ვთქვათ, მონიტორინგი, აქ გვაქვს ჩავარდნა. აქ გვაქვს ჩავარდნა. ახლა მე მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი. მაგრამ ის პირველი ნაწილი არის პასუხია, როცა ეს პროცესი შემზადებულია, რატო ვერ ხდება აღმოჩენა. ამ დღეების განმავლობაში, როცა ბევრი მასალა გახდა ჩვენთვის ხელმისაწვდომი, თუნდაც იმიტომ, რომ არსებობს პროგრამები, როცა კომერციული კომპანიები ასეთ ემერჯენსი სიტუაციაში უფასოდ ხსნიან ხოლმე მონაცემებს და აი ესეთი რაღაცა განძი ჩაგვივარდა ხელში და დავიწყეთ ამ შესწავლა ამ ტერიტორიის, აღმოჩნდა, რომ კიდე სხვა ხეობებშიც არის იგივე თვალით ხილული ტბების დაგროვება, არათუ დამალული პატარა თვალით ხილული ტბების დაგროვება, კლდეზავების ჩამოსვლა, ეროზიები, მყინვარებთან დაკავშირებული, მაგრამ ისინი არ ჩამოსულან, ხო, ეს ჩამოვიდა. აი ეს არის პრობლემა უკვე ადრეული შეტყობინების სისტემის. აი გადავალთ მაგაზე, კი. გადავალთ, უბრალოდ ეს შეგვიძლია ვთქვათ როგორც ფაქტი, რომ როცა იქნებოდა ასე ვთქვათ მონიტორინგის სისტემა წესრიგში, თუ ამას ყველაფერს აკვირდება ადამიანი დროში და პროცესში, მაშინ გარკვეული საფრთხის შემცველი ინფორმაცია სახელმწიფოს უნდა ქონოდა. რომ მაგრამ ეს არ იქნებოდა პროგნოზი. არა, პროგნოზი მაგ სიტყვას არ ვიყენებ სპეციალურად, იმიტომ რომ არ არის ამ შემთხვევაში კარგი სიტყვა. აქ არის ლაპარაკი დაკვირვებაზე, მონიტორინგზე. პროგნოზია, ამაზე ვიღაც დაფიქრდებოდა, ითხოვდა, რომ რაღაც პროცესი მიდის. აქ არის ჯგუფი გასაგზავნილი, რომელმაც უნდა შეისწავლოს ადგილზე ადგილი.